არა ძალადობას, არა გულგრილობას, თელავში საპროტესტო აქცია გაიმართა. არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებმა, ჟურნალისტებმა და რიგითმა მოქალაქეებმა 29 აპრილის თელავის გამგეობის შენობასთან მომხდარი შემთხვევა გააპროტესტეს. აქციის მონაწილეების განცხადებით ქუჩურ, გარჩევაში მონაწილე პირები ამდრომდე დაუსჯელები არიან, რაც სამართალდამცავი უწყებების მხრიდან გულგრილობის სამწუხარო ფაქტია. შეგახსენებთ, რომ ქალაქის მთავარ მოედანზე 21 წლის ბიჭს 10-ზე მეტი ახალგაზრდა ფიზიკურად გაუსწორდა. ის ცხვირის ყბის მოტეხილობებით და ტვინის შერყევით თელავის რაიონულ საავადმყოფოში მოათავსეს. იგეგმება ასეთი რამ, რომ აპროტესტებენ მოქალაქეები პირველ რიგში ძალადობას და მეორე გულგრილობას და მოწოდება. აი აქ რამოდენიმე დღის წინ ქალაქის ცენტრში ვანდალური აქტი მოხდა. მოქალაქე 21 წლის ბიჭი უმოწყალოდ სცემეს ადამიანებმა და ის ადამიანები დღემდე დაუსჯელები არიან. თუმცა ჩვენთვის პრიორიტეტი არის მთავარი ძალადობა, არა უთხრათ ძალადობას და მეორე რაც მთავარია, ნუ ვიქნებით გულგრილები. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა, რომელსაც გნებავთ აქცია დავარქვათ, გნებავთ საპროტესტო გამოსვლა, არის საზოგადოებრივი გულგრილობის და ძალადობის წინააღმდეგ მოწყობილი გამოსვლა. ჩვენ თელავის მოქალაქეების გარკვეული ნაწილი გამოვედით, რომ ჩვენ თანამოქალაქეებს შევახსენოთ, რომ ძალადობა ეს არის ჩვენი საზოგადოების ყველაზე უფრო სერიოზული სცენი, რომელმაც შეიძლება დამანგრეველ ზომებამდე მიგვიყვანოს და ის რომ ძალადობა ეს არის ყველაზე უფრო მოძველებული, ყველაზე უფრო უინტერესო ფორმა მამაკაცობის დასამტკიცებლად. ჩვენ გმობთ ძალადობას, გმობთ საზოგადოების გულგრილობას. როცა ნაცისტები კომუნისტებს მიადგნენ, ხმა რა მომიღია, რადგან კომუნისტი არ ყოფილა. ებრაელებს მიადგნენ და ხმა რა მომიღია, რადგან ებრაელი არ ყოფილა. შემდეგ მე მომადგნენ და აღარავინ იყო დარჩენილი, რომ ხმა ამომიღო. ამომეღო. მე მინდა იმ ადამიანებს მიმართო, ვინც ამ ძალადობას, რომელიც მოხდა ჩვენს ქალაქში, ასეთი წინადადებით ამართლებს. ალბათ ღირსი იყო და ამიტომ სცემეს. და მინდა თქვენ საზოგადოებას მოგმართოთ. როდესაც თქვენ ღირსი იქნებით, ჩვენც არ გამოვალთ მაშინ და აღარ გავაპროტესტებთ.